მას შემდეგ რაც 2020 წელს COVID-19-მა მსოფლიო მასშტაბით გავრცელება დაიწყო, გლობალური ეკონომიკა არაერთი დიდი გამოცდის წინაშე დადგა. პრობლემები შეექმნა მიწოდების ჯაჭვში, ცვალებადი გახდა პროდუქციის ფასები, რიგ გამოწვევებთან გამკლავება მოუხდა სამუშაო ბაზარს და გლობალურად ტურიზმიდან შემოსავლები შემცირდა. შედეგად, მსოფლიო ბანკის მონაცემებით დღეს ჩვენ გარშემო 97 მილიონი ადამიანი უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. სამყარო რთული ვითარების წინაშე აღმოჩნდა, სადაც გადასარჩენად თავრობებს ხარჯების გაზრდა მოუწიათ. წინააღმდეგ შემთხვევაში შეუძლებელი იქნებოდა ჯანდაცვის სისტემების მართვა, უმუშევრობის და სასურსათო დეფიციტის დაძლევა და ბიზნეს ოპერატორების გადარჩენა. შესაბამისად, ქვეყნებმა ამ ზომების გასატარებლად და ზოგადად მოსახლეობის ფინანსური მხარდაჭერისთვის ახალი ვალები აიღეს, შედეგმაც არ დააყოვნა. ნახევარი საუკუნის განმავლობაში გლობალური ვალის მაჩვენებლის ყველაზე მაღალი დონე ფიქსირდება. ჯერ კიდევ 2020 წლის ბოლოსთვის გლობალურმა ვალმა 226 ტრილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია, რაც ეკონომისტების მხრიდან მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე დიდ ზრდად ფასდება. ვალების მთლიან შიდა პროდუქტთან თანაფარდობა არის ის, რაც ქვეყნის ვალს ადარებს მის ეკონომიკურ შესაძლებლობასთან. შესაბამისად, იმის გათვალისწინებით, თუ რამდენია თითოეული ქვეყნის დავალიანება და რამდენ საწარმოებს ის წლიურად, ეკონომისტებს შეუძლიათ შეაფასონ ქვეყნის მიერ ვალის დაფარვის თეორიული უნარი. ვალისა და მთლიანი შიდა პროდუქტის შეფარდების კოეფიციენტის მიხედვით, მსოფლიო ქვეყნებს შორის იაპონია, სუდანი და საბერძნეთი ლიდერობენ. მას მოჰყვება ერიტრეა, კაპ-ვერდე და იტალია. რაც უფრო მაღალია ქვეყნის ვალის თანაფარდობა მშპ-სთან, თვით უფრო მაღალია შანსი, რომ ქვეყანამ დავალიანება დაფაროს. თუმცა ეკონომისტების განმარტებით, ეს ბაზრებზე ეგრეთ წოდებულ ფინანსურ პანიკას გამოიწვევს. ამასთან მსოფლიო ბანკმა გამოაქვეყნა კვლევა, რომლის მიხედვითაც ქვეყნები, რომლებიც ვალის მშპ-სთან თანაფარდობის 77%-ზე მეტ კოეფიციენტს ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ინარჩუნებენ, ეკონომიკურ შენელებას განიცდიან. COVID-19-მა კი კრიზისი, რომელიც 2008 წლის გლობალური რეცესიის შემდეგ მწიფდებოდა, გააუარესა. ეს კი ღარიბდა საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებს უფრო ძლიერად ურტყამს, ვიდრე მაღალი შემოსავლების მქონე ქვეყნებს.